წუხელი იყო ხალხო -6. წარმოგიდგენიათ? -6, შარშან მგონი -2-ზე, -3-ზე მეტი საერთოდ არ ყოფილა. დღეს მად ვაგზავნის ქათამს, ქათმებს, რაღაცებს მოკლედ და უნდა დავხვდეთ იკა ისვენებს და მე უნდა მოვამზადო მისი უდიდებული ექცობა ტოლმა, რომელიც არ მიყვარს, მაგრამ რატომღაც ეს რანაირად. რატომღაც ძალიან მომინდა ვიფიქრე ამას. რატომღაც ძალიან მომინდა აი ზუსტად და მხოლოდ ტოლმა. შესაბამისად ვიყიდი კომბოსტას, რომელიც არ გვაქვს, მე მგონა რომ გვქონდა კიდევ იქ სახლში და არ ვარ გავლინამ და რა ვიცი. ხო, ვიყიდი კომბოსტოს. ერთი ორი ხახვი მინდა, იმიტომ რომ უწვნიკესი ხახვები აქვს და არ შემიძლია. ასევე ვიყიდი მწვანილს, ტაფილოს, ტომატ პასტას, ტომატ პასტა დიდი იყიდა, ვუთხარი არ იყიდა, მეთქი, იმიტომ რომ გვიფუჭდება. არ ვხმარობთ ხშირად და მაინც დიდი იყიდა და ობი მოიკიდა თავზე. ხო და ეს ობი მოაცალა და გადაიღო სხვა პატარა ჭურჭელში და ანუ რა ვიცი, მე მეშინია მაგის გამოყენება. ობი როცა არის მარტო ზედაპირზე ხო არ არის, მთლიანად არის მოდებული და მე მაგას საჭმელში ვერ გავუკეთებ. ხო და კიდე უნდა ვიყიდო. ევამ კანფეტი დამავალა, პური ასევე უნდა ვიყიდო. ხო და რავი, რამე არ დამავიწყდებოდეს ნეტა. მთავარია კომბოსტო ვიყიდო და თან მთავარია იყოს ისეთი ფორმის კომბოსტო, როგორც მინდა. ხო, ჩემი ისა ტუჩსაცხი, ვაზელინი დაიკარგა, სადღაც გადადო, იმ დღეს მაცივარში ვიყავ. სადღაც გადადო და აღარ იცი სად, ანუ ვერ ხვეწები, რომ ჩემს ნივთებს ხელს მიკიდე. თუ ეს არ მე ადგილ დევს იდოს, ან მაქსიმუმ მე მითხარი და მე გადავდებ, მაგრამ არა. არა. მივდივართ. მივდივართ. აბა, რა მოიტანა დედამ? ქენდი სად იდის? ქენდი სად იდის? Ah, which one is კი, candy? არ ვიცი სად არის. იყიდე? მისი დედა. მისი Rainbow candy. Rainbow candy. Rainbow და rainbow ერთადერთი ეგ გავდა, რა ვიცი. გამოდი? გამოდი. აა, კომბოსტო იყიდე, ხო? აბა, ნახოთ ახლა რა ვიყიდე. არა, ვერ შემომზეო. მზე. ახსნა? Okay. ეს ტოლმისთვის. ეს ახალი მადო. რა ვიცი, rainbow candy-ო და. ო, იქ რაღაც. არა, იკა, პლასმასია. Mama, chomp. There, Mama, chomp, chomp. აი. აი, შავი ყაკულის პური. კაია, ხო, აბა? დღეს რადგან ტოლმას ვაკეთებ, ბევრი პური დასჭირდებათ და ერთი ესეთი თეთრი პური. კი წაიღე, მაგიდაზე მეც მომეცი ერთი. ერთი მეორე თეთრი დედა, პური მე სად იდი? და ეს. ერთი ცალი მომეცი. მადლობა, ნახე, თვითონ გვეცა. შენ ჭამე. ეს იქ მაგიდაზე წაიღე, აქ დაგივარდ. მადლობა. იქით წაიღე. ვაიმე შენ გენაცვალოს დედა. ღოზი ნახე ხალხო, ღოზი 12 ლარი. 35? და აქციაში იყო, როგორ იცით? 200 ქულას თუ ჩამოხვალ, 4 და რაღაცათ არის. ნახევარ ფასში, ხო? და 200. 4 და რაღაცათ ვიყიდე. მე ძალიან მიყვარს, აი ახალ წელს მე ძალიან მიყვარს გოზინაყი. ყავასთან. ოხრახუში გიყიდი. მე ყოველთვის ვყიდულობ მწვანეს, როცა სჭირდება კერძს. ხო, გამაგვა. აი 12 და 50-ის ნაცვლად 4 და 20-ად. რა ნახევარი? 4 და 20, 12 და 50 ნახევარია? ამდენი აკლდება 200 ქული. აი ესეთი უშველებელი კომპოსტო. ესე მესამედ ფასში, ხო? ესე რა. ხახვი არ იყო. და ორი ისა. ეს всё. და ეს იყო სულ 25 ლარი.. 200 ქულა დავხარჯე. 50 დამიგროვდა. რამდენი დავზოგე, იმას მგონი არ აჩვენებს. არ აწერს. მოკლედ ასე. ეხლა ყავასთან ერთი ცოტი კაი იქნება. და ეს კიდე ძალიან მომწონს მე და წინა დღეს არის შევხვდა, მაგრამ მოკლედ ეხლა უნდა დავლივე ყავა. შანსი არა რომ მე ეხლა წელს ეს პირველი გოზინაყი იქნება, რომელსაც შევჭამ. ანუ ახლა ცხადია რომ სახლში გაკეთებული ჯობია, მაგრამ 4 და რაღაცა სახლში გოზინას ვერ გააკეთებ და რა ვიცი, მე ძალიან კაია. მე მომწონს და მიყვარს მოკლედ. თან სანდომის ფირმის მიყვარს. და მიწის თხილი. მიწის თხილით. არანაირი რეკლამა ყოველ წელს ამას ვჭამ ხოლმე ისე ისე რაც. აჰა, ეხლა უბრალოდ ყავა მოვადუღოთ, ჩვეულებრივი, დიახ უკვე დავდე ერთი, მაგრამ ეს მეორე იყო, თან ნალექიანი დავიღე. მაგრამ არა უშავს, იმიტომ რომ ძალიან მინდა. აი ზუსტად ეს. სად არის პატარა ჭკა? პატარა ჭკა, მე შინია აქ კარიდან არ გავდივარ, ვერ დგას, ეხლა შემოვა გადმომიგდებს ტელეფონს. ნელა, ნელა. კაი. ზევიდან ეყარა ყველაფერი. მაგიდაზე. მალე უკვე იქნება იქნება სახლები. რას ამბობ და შეწყობილია ზემოდან რო ეყარა მოქცონდა ყველაფერი კარაკაში. გორანი, დედას გორანი, დედას პატარა გორანი. ესე იგი როგორ ქნა, იცით, საფენზე ქნა, ანუ საფენზე იდგა ტანით და ტრაკი ქონდა უკან. ან აქ რამე ქონდა საფენზე ზუსტად გვერდზე და მაგრამ არა საფენზე. მას ეს დროს არ ვეჩხუბები, იმიტომ რომ რო ვეჩხუბო, ვერ გაიგებს სად ვეჩხუბ, იმიტომ რომ ესე მგონია რომ კარგად გააკეთა და სწორად, იმიტომ რომ თვითონ ხო თავი და სახე იქ ქონდა. ხო და შესაბამისად მივიყვანე და ვაჩვენე და ვუთხარი რომ ასე არა და ასე, მაგრამ გაბრაზებით არ გამოიბრაზა. ასეთი შტერი ბორანია. შტერა ძუა ბორანი. ეს არის შტერა ძუა ბორანი. ყველაზე მეტად რაც ტოლმის გაკეთებაში ყოველთვის მე მძაგდა და მეზარებოდა, იყო ხოლმე ისა კომბოსტოს მოთეთქვა. და კიდე არ ვიცი კარგად შეხვევა. ძალიან დიდებში ვახვევ და უზარმაზარი გამოვიდა. ანუ პატარებში კონკრეტ დარკვევად არ იცი გაკეთება. თან იმდენად იშვიათად ვაკეთებ, რომ ის სნა რო უყვარს, რო ეძახიან, ანუ გაწაფული ხელი, ეგეც არის. ისე კაი კომბოსტო უნდა გერჩევიე? ეს იყო ყველაზე კაი და დიდი უნდა, რომ კარგი ნაჭრები გამოვიდეს. ბორანი დედას ბორანი. როგორ შეშინდა, როგორ დედამ უთხრა ეს რა ქენია. აი მედი, მაკოჩა ბაბა, მაკოჩა. დედამაცი ვარ, სავსეა, სად შევდეს მაცნები რო აიყო, აღარ არის, ანუ. იქით ჩვენს კორპუსში გაფუჭებულა წყლის გამაცხელებელი, ოღონდ ქვაბი კი არა, ისა. აი გაზზე რო აქ, აი იქით. ჩვენი არა მეორე სადაბო გაზზე რო აცხელებს გარეთ კალონკა, გარეთ ეყელა და ეტყობა შეიძლება ყინვამ გახეთქა და აი ესე ჩამოდის წყალი შენობაზე, აი ესე მოდის. შეფუთული არ იყო ვიდრე? არა. და აი როგორც მოშვებული კრანი, აი ესე ჩამოდის. აბა რა იქნება -6 მოყინა და აი ეს რო ეხა ის შეფუთულია. ხო, ჩქარი გაფუჭდება. აუ ეს რო გაფუჭდეს. ხო, გაფუჭდეს. პეპსი არის კიდე? აპევ. პეფსის მოვიტანეთ, ბიჭო, ხელები ნახე ჯერაც რა ფერია. პეფსი კიდე დამაკლე 2 კილო ნახევარი ზემოდან. პეფსი რა აგერ ხარ, ჯერ კვირით კაცი და მოიტანე. აგერ ჯერ როგორ გიყურებ? ეს თუ არ არის პეფსის ხეო. მოდი. ვაიმე 2 კილო და 150 გრამი ვართ. ვაიმე, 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 აბა ეხლა ამ სახლში როგორ იქნებოდა ისე რომ ხალხს არ გავესუქებინე. კიდე ერთი ორი დაამატე გონი. სულ სამი უნდა იყოს ჭიყვინი. არა, ოთხი ნახევარი უნდა იყოს. ოთხ ნახევარი უკვე სიმსუქნეა. მერე რა იყოს ჭარბის. ჭარბწონიანი ძაღლი. მერე გარაციდია ჯანმრთელობით. მერე დივანზე და სატულზე ვერ ავა. ცუდია ჯანმრთელობისთვის. წავასწარი ფაქტზე. რა? თქვენ ალერტში. ნახე, ნახე, ვაიმე, აი ვგიჟდები ესეთი დეგენერატი სახე ვახ, იმენა ისეთი დეგენერატი სახე ვარ, შეგვიძლია სადმე ავირჩიოთ კიდე. მაგრამ თვალები აქვს რა. ხიხი. ახლა ტკბილ საუბრებთან ერთად ყავას ვსვამ. მე შევდგები იმის გაკეთებას დოლმის.